საფრანგეთის პრეზიდენტი ღაზის სექტორში ჰუმანიტარული პაუზის დაუყოვნებლივ გამოცხადების მოწოდებით გამოვიდა. ამის შესახებ განცხადება ემანუელ მაკრონმა პარიზში მიმდინარე საერთაშორისო ჰუმანიტარულ კონფერენციაზე გააკეთა, რომლის მონაწილეებიც ისრაელისა და ჰამასის ომის შესახებ სჯელობენ. კონფერენციის მიზანია ღაზაში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით პოზიციების შეჯერება და ჰუმანიტარული მიზნებისთვის საჭირო თანხების მობილიზება. სიტყვით გამოსვლისას საფრანგეთის პრეზიდენტმა ჰუმანიტარულ პაუზასთან ერთად ასევე ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მიღწევის აუცილებლობაზეც ისაუბრა. Trei situații ar trebui de covaldre uaresteba. Măcleva din perspectiva și ce anunța vii mușa ot să măcala cum o să chelobis dat suaze de ce anunț irdeba humanitarului pauză. La ce izleba male. Da se ve unda mi vistra podet cetchlișet cu atisken. Es unda gahte șesat zlebeli. Ჩვენ ვიზიარებთ ღირებულებებსა და გვაქვს საერთო ვალდებულებები, რომლებმაც დღეს აქ შეკრიბა. Და როგორც ისრაელის და პალესტინის ხელისუფლებები, ჩვენს გვაღელვებს ჰუმანიტარული სიტუაცია ღაზაში. მოქალაქეები უნდა იყვნენ დაცულები. ეს აუცილებლობას წარმოადგენს და განხილვას არ ექვემდებარება. ეს წარმოადგენს დაუყოვნებლივ საჭიროებას. Გრძელვადიან პერსპექტივაში ეს არის წინაპირობა, რომ ჩვენი ბრძოლა ტერორიზმთან იყოს ეფექტური.